მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. სოფლიოში ძალიან ბევრმა ქალმა ეს რაღაცა თავის ძალიან სასიამოვნო აუცილებლობა ჩათვალა, რომ გამოსულიყო ქუჩაში და ეცეკვა. ეხლა მოგეხსენებათ, რომ ცეკვა ის ფორმა, რომელიც ძალიან თავისუფალი ხარ ადამიანი, როდესაც ცეკვა. გრძნობ შენს სხეულს, გრძნობ შენს ყველაფერს. ეს არის ქალთა სოლიდარობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოში გავაკეთეთ ჩვენ, ქალთა ფონდი საქართველოში არის ადგილობრივი ფონდი, გრანტის გამცემი ფონდი, რომელიც ძირითადად ქალებს ეხმარება თამათ ინიციატივების განხორციელებაში, ხარს უჭერთ მათ პროექტებს, გავცემთ გრანტებს, მაგრამ ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლება საზოგადოების, იმიტომ რომ უშუალოდ უკავშირდება ჩვენ საქმეს და ამიტომ გვაქვს ხოლმე ესეთი ღონისძიებები. ყველამ უნდა გაახილოს თვალები და ყველამ უნდა გაიაზროს და გაიგოს რა, რომ ეს არის დაუშვებელი და სწორედ ესეთი ფორმა, ხიარული, პოზიტიური, დადებითი, უფრო კარგ რეაქციას მოიტანს და ბევრი ადამიანი დაფიქრდება. მამაკაცების მონაწილეობა სამ პროექტში რა მნიშვნელობა აქვს? რამდენი მნიშვნელობა? ასეა მამაკაცების ჩართულობა, იმით არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ქალები არიან ჩვენი მეგობრები, დედები, დები, შეიძლება შვილებიც.
მახლობელი საფორელი ადამიანებში და ზოგადად არა ძალიან